ყოფილი იალჩინის უკან ფიროსმანის 16 ნომერში არის საოჯახო სასადილო. გაგიკვირდება და სულ სავსეა ხალხმრავლობა. მოდით შევიხედოთ თუ რა ხდება ამ სასადილოში. გულწრფელად გეტყვით, შემოვედი და ოჯახური სუნია სამზარეულოში. აი მართლა არაჩვეულებრივი ოჯახური სუნია. პატარა გაპრიალებულ ქვაბებში არის ცხელდება საკვები, თუმცა აი ეს ამ ქვაბს ვერ მოგიწონებთ, იმიტომ რომ ეს ქვაბი, როდესაც ამოტკეჩილი არის, აშკარად გადასაგდებია და მისი გამოყენება ყოველად დაუშვებელია და აკრძალულია. გამწოვი სუფთაა, გაპრიალებულია, კი ბატონო. ამ გამწოვს აშკარად გაწმენდა უნდა და ალბათ გაწმინდავთ, აი ნახეთ, აქ ცოტა არის დაწყებული აქვთ უკვე კონდენსატის მოკიდება. ქვაბები აი ნახეთ როგორი სუფთა არის და გაპრიალებულია. აი ამის დაფარება ხორცის მანქანაზე არის დანაშაული და რატო? იმიტომ რომ ეს არის თვითონ მტვერის დამგროვებელი, ასევე მიკრობებისთვის არის სასათბურე სიტუაცია შექმნილი და ძალიან აი მრავლდება და მწერები და მიკრობები აი მათთვის არის აი სასათბურე სიტუაცია შექმნილი. მომწონს ზედაპირები უჟანგავი, როდესაც არის არაჩვეულებრივი კარგი ნიჟარაა, ჭურჭლისარეცხად, ძალიან მომწონს. პროდუქტსაც აქ რეცხავთ? შემოტანილ ჭურჭელსაც აქ რეცხავთ? დარბაზიდან შემოტანილ ჭურჭელს? კი. ეს უკვე არასწორია და ძალიან ცუდია. გამოყოფილი მაინც უნდა იყოს, ერთი უნდა იყოს ფოსტნეულისთვის და თქვათ პროდუქტისთვის და ერთი უნდა იყოს ცალკე, აი რაღაცნაირად გამიჯვნა გააკეთეთ, ერთად არ შეიძლება. დარბაზიდან შემოსული ჭურჭელი, აქ გამოყენებული ჭურჭელი ხელი ერთ სივრცეში არ უნდა ირეცხებოდეს. აქ ნახევარფაბრიკატები გაქვთ გამზადებული, ხო? ეს კიევური კატლეტია, როგორც ხვდები, აქ მზადდება, ხო? თქვენ ამზადებთ? კი. და ყინავთ, გადაკრულია პარკი, კი ბატონო, მაგრამ აი როდესაც პარკს გახსნით, მე როგორ ინახავთ? ამასაც აქ ამზადებთ ბლინებს? ანუ ყველაფერი აქ მზადდება. ძალიან კარგი. ვადები, აი როდის არის დამზადებული და რამდენი ხანია შენახვის ვადა, არა გაქვთ ხო მითითებული. ეს ხორცი არის ხო მოხარშული ნახევარფაბრიკატი. ესენიც აი ხო შეიძლება გაიხეს. ეს ძალიან თხელი პარკია. სხვანაირად უნდა ინახავდეთ, აი უფრო დაცული უნდა იყოს. აქ მოდიან ოჯახებით და ინახეთ ბავშვები სადილობენ მამასთან ერთად. ხალხმრავლობა სულ რაღაცა ჩამოსულები არიან, ქართველები არ დადიან საჭმელად? კი, დადიან. იცი რა, მაინტერესებს თქვენი მენიუ, იმიტომ რომ გამიკვირდა რომ აი ამდენი სტუმარია. ნახეთ 5, 6, 6, 6, 8, 10. ნახეთ რა კარგი ფასებია. მაგალითად, ბლინი ყველი 4 ცალი 8 ლარი ღირს. აბა, წვნიანი სად არის, რომ ვნახოთ. აჰა, 8 ლარი, 7 ლარი, 7, ძალიან კარგი ფასებია. აი ესეთი ფასები დიდი ხანია ბათუმში არ მინახავს და მენიუ საკმაოდ ვრცელია, არის ასევე დესერტები და ცხელი სასმელები. ძალიან კარგი სასიამოვნოა, იცით რა არის, მოკრძალებული პატარა რაღაცა ერთსართულიანი შენობა, აი შეიძლება ვერც მივხვდეთ სად არის, აი ეს არის ინასარიძის ქუჩის უკან, ფიროსმანის 16, აი ესეთი პატარა კოხტა შენობა, სუფთა, რაც მთავარია სუფთა. ნახეთ, მაგიდებით სუფთა, სამარილე, საპილპილე დახურული, ხელსახოცები, სცენარეები, ძალიან მომწონს, სასადილო კი ქვია თითქოს ისე, აი სასადილო, მაგრამ სუფთად ხარ. კატლეტებია შესაწოვეთ გამზადებული, ხო? ეს ხო, რატო არ გადაახურენ, ანუ ხო ვერ გადაახურენ, ეხლა ამოწონა. ამ შვილებს პიცა ვარ ამ. არა, მჯერა. ვიტო გაცლით საუბარს, ხო? აი ახლა ეს კი არის დაფარებულია და ეს ახლა შეცდომა რა თქმა უნდა გეთანხმები. და აუცილებლად თხოვნა მაქვს კიდევ ვადებთან დაკავშირებით იყავით უფრო ყურადღებით. როდის არის ეს კერძები გამზადებული? ამ გაპრიალებულ ქვაბებში კერძები. თქვენი სახელი? გულო. ეხლა გულით მითხარით. აი სახში რო ალუმინის ქვაბში გავაკეთებთ კერძს, რას ვაკეთებთ მერე? იღებთ სხვა იმაში გადაგაქვთ, ხო? კი.
ხო, მაგრამ ნახეთ რაოდენობას არ აქვს მნიშვნელობა. რატო იღებთ, იცით და რატო არის ეს რეკომენდაცია მძიმე მეტალებით რო არ დაისვაროს და ადამიანის ჯანმრთელობა რისკის წინაშე რო არ დადგეთ. აი ეს არის არა, სუფთაზე მე რა ვთქვი, ნახეთ, გაპრიალებულ ქვაბებში მე აღვნიშნე რა ძალიან სუფთაა, მაგრამ თხოვნა არის ესეთიო. როდესაც გაამზადებთ კერძს, აი ნებისმიერ კონტეინერში, რომელშიც შეიძლება გადატანილი იქნეს, იმ კონტეინერში გადაიტანეთ. იმიტომ რომ ნახეთ, ცხიმი, სხვადასხვა სიმჟავიანობა, ნებისმიერ ტომატიც კი სიმჟავიანობა, ის როდესაც შედის ქიმიურ რეაქციაში ალუმინის ქვაბში, ქვაბთან გამოიყოფა მძიმე მეტალები, რომელიც ხო, არ მგონია ხო 20 საათში რამე საკმარისია 24 კი არა 6 საათით საკმარისია. ეხლა ნახეთ ჩემ გადაცემას თუ უყურებს. ანუ თქვენ მეორე მადონა კოიძე ხართ ობიექტზე? ვარესი. მადონა კოიძეზე ვარესი ხელმძღვანელი გყოლი. ძალიან ვაფასებ თქვენს გადაცემას. ხო. და ორ კოიძეს ეს როგორ გამოგეპარათ? მითხარით მესამე უნდა მოსულიყავი აუცილებლად. ობიექტი დავათვალიერეთ, ვნახეთ, მინიმალურად შენიშვნები ობიექტმა მიიღო, მაგრამ ეს არის ყველაფერი გამოსწორებადი და საერთო ჯამში ობიექტი არის მისაღები და კარგ მდგომარეობაში. მადონამ რა გითხრათ აბა? დადებითად შეგვაფასა. მართლა? არა, შენიშვნებიც მივიღეთ, რა თქმა უნდა, მაგრამ გავითვალისწინოთ ახლა. ბევრი არის. მე აქედანაც ვხედავ, რომ სუფთა ჭურჭელია, ნახეთ როგორი ყველაფერი დაწყობილი, დალაგებულია. იცით რა არის, შეიძლება იყოს ძალიან უბრალო ჭურჭელი, არ იყოს ძვირფასი ავეჯი, მაგრამ იყოს სუფთა. აი ეს არის მთავარი, უნდა იყოს სუფთა. არ აქვს მნიშვნელობა, ეს არის ავტოსადგური, ეს არის ქალაქის ცენტრი, ეს არის რესტორანი თუ ეს არის სასადილო. სისუფთავე უნდა იყოს აბსოლუტურად ყველგან. ჩვენ აი ესეთი სასიამოვნო შთაბეჭდილებებით ვტოვებთ ამ ადგილს ფიროსმანის 16 საოჯახო სამზარეულო.